მოგესალმებით. ჩვენი დღევანდელი საუბარი შეეხება საქართველოს პირველი რესპუბლიკის 1918-1921 წლების სამართალშემოქმედებით საქმიანობას, სამართლის მნიშვნელოვან საკითხებს და მათ შორის სასამართლო რეფორმას და საქართველოს პირველ კონსტიტუციას, რომელიც მიღებული იქნა 1921 წლის 21 თებერვალს. და ეს კონსტიტუცია იყო საქართველოს პირველი რესპუბლიკის სამართალშემოქმედების გვირგვინი. ძალიან საინტერესოა ამ საკითხზე დღეს საუბარი, მით უმეტეს როდესაც მთელი ქართველი ერი აღნიშნავს საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის 100 წლის იუბილეს. და ეს თარიღი არამხოლოდ სუვერენიტეტის აღდგენის თვალსაზრისით არის ძალიან მნიშვნელოვანი, არამედ ამ დღეს 26 მაისს საქართველო პირველად თავისი მრავალსაუკუნოვანი ისტორიის მანძილზე მონარქიული წყობილებიდან გადავიდა რესპუბლიკურ მართველობაზე. საქართველოში პირველად ამ დღეს შეიქმნა კლასიკური გაგებით საქართველოს პირველი მთავრობა, რომლის მსგავსი მას მანამდე არასდროს არ ყოლია. ამ ფაქტორებიდან გამომდინარე, ასწლოვან იუბილეს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა საქართველოს ისტორიისათვის, თანამედროვეობისათვის, ქართული სახელმწიფოებრიობისათვის და მისი პოლიტიკური სისტემისათვის პირველ რიგში. მე მინდა მოგახსენოთ, რომ 1918-1921 წლების სამართალშემოქმედებას, კანონმდებლობას წინ უსწრებდა საქართველოში მრავალსაუკუნოვანი სამართალშემოქმედებითი ისტორია. მთელი ფეოდალიზმის ეპოქაში ქართველმა ერმა შექმნა ქართული სამართლის უნიკალური ძეგლები, რომლითაც ნებისმიერი ერი იამაყებდა დედამიწის ზურგზე. ჩვენამდე მოღწეული არის მე-11 საუკუნის ბაგრატ კურაპალატის სამართალი და ამ სამართალშემოქმედების ფეოდალური ეპოქის კანონშემოქმედების გვირგვინი იყო ვახტანგ მეექვსის კანონმდებლობა. აი, სწორედ აი ამ ტრადიციების საფუძველზე ჩამოყალიბდა, შეიქმნა პირველ რესპუბლიკაში სამართლის მთელი რიგი ძეგლები. ჩვენ წინ არსებობს ესეთი გამოცემა 1918-21 წლებისა, რომელიც პირველად გამოვიდა 1980 წელს საქართველოს უზენაესი საბჭოს დაკვეთით. აქ არის შესული პირველი რესპუბლიკის ყველა სამართლებრივი აქტი, დაახლოებით 125 საკანონმდებლო აქტი იქნა გამოცემული, რომლებიც ეხება საზოგადოებრივი ცხოვრების სხვადასხვა სფეროებს, მათ შორის სასამართლო რეფორმას და ასევე აქ არის მოცემული საქართველოს 1921 წლის პირველი კონსტიტუცია. ეს ყველა სამართლებრივი აქტი ადასტურებს მაღალ სამართლებრივ კულტურას, მაღალ სამართლებრივ შემოქმედებას ქართველი ერისა. სასამართლო ხელისუფლების რეფორმირებას პირველ რესპუბლიკაში განსაკუთრებულ ყურადღებას უთმობდნენ. აქ არის მოცემული კანონი მომრიგებელი მოსამართლის სტრუქტურის და მისი უფლებამოსილების და საქმიანობის წესის შესახებ. ძალიან დიდ ყურადღებას უთმობდნენ მომრიგებელი მოსამართლის ინსტიტუტს, მისი უფლებამოსილების, ასე ვთქვათ, გაფართოებას და შესაბამისად მასთან დაკავშირებული, ამ ინსტიტუტთან დაკავშირებული საკითხები ცალკე კანონით იყო მოწესრიგებული ჯერ კიდევ 1918 წლიდან. ასევე მე მინდა აღნიშნო საგანგებო სასამართლოს შემოღება 1919 წელს, რომელიც იყო ძირითადად უფრო სამხედრო ტიპის, სამხედრო ყაიდის სასამართლო ორგანო, რომლის ძირითადი ფუნქცია იყო მაღალი თანამდებობის პირთა მიერ ჩადენილი დანაშაულებების გამოძიება და შესაბამისი სასჯელების დანიშნა. ასევე აღსანიშნავია ნაფიც მსაჯულთა ინსტიტუტის შემოღება სისხლის სამართლის საქმეებზე, სპეციალური კანონი იქნა ამასთან დაკავშირებით მიღებული 1919 წელს. სასამართლო რეფორმის გვირგვინად შეიძლება ჩაითვალოს მაინც 1919 წლის 7 ოქტომბერს საქართველოს უზენაესი სასამართლოს სენატის
ჩამოყალიბება, რომელსაც წინ უსწრებდა, რა თქმა უნდა, საქართველოს იუსტიციის სამინისტროში 1918 წელს სპეციალური სახელმწიფო კომისიის ჩამოყალიბება, რომელმაც შექმნა სენატის დებულება და ასევე შეარჩია სენატის მომავალი წევრები. 1919 წლის 7 ოქტომბერს საქართველოს დამფუძნებელმა კრებამ აირჩია საქართველოს უზენაესი სასამართლოს სენატის წევრები, 15 წევრიანი სენატი, რომელიც საქართველოს მთელს ტერიტორიაზე ზედამხედველობდა მართლმსაჯულების სწორ განხორციელებას და კანონების, ასე ვთქვათ, სწორ რეალიზაციას. უზენაესი სასამართლო განთავსდა დღევანდელი უზენაესი სასამართლოს შენობაში, რომელიც მე-19 საუკუნის ბოლოს აშენებული იყო არქიტექტორის, პოლონელი არქიტექტორის შიმკევიჩის მიერ და 10 წლის წინ, დაახლოებით 10 წლის წინ ჩვენ უზენაესი სასამართლოს ეგიდით აღნიშნეთ სწორედ ამ სასამართლოს დაარსების, ასე ვთქვათ, იუბილე, რომელსაც ესწრებოდნენ უცხოელი სტუმრები. საქართველოს სენატი, ანუ უზენაესი სასამართლო, ასევე ცალკე თავად არის შესული 1921 წლის კონსტიტუციაში. საკონსტიტუციო კომისიაში აზრი ამ საკითხთან დაკავშირებით ორად გაიყო. იყვნენ მომხრეები იმისა, რომ სენატი ცალკე თავად ყოფილიყო კონსტიტუციაში, ასე ვთქვათ, მოცემული, თუმცა იყვნენ მოწინააღმდეგეები ამისა, რომლებიც თვლიდნენ, რომ სენატი საერთოდ არ უნდა ყოფილიყო მოხსენიებული საქართველოს კონსტიტუციაში. საბოლოოდ გადაწყდა, სოციალ-დემოკრატებმა გადაწყვიტეს, რომ სენატი უზენაესი სასამართლო უნდა ყოფილიყო 21 წლის კონსტიტუციაში და ეს იყო სწორი ნაბიჯი. კონსტიტუციის მიხედვით სენატი წარმოადგენდა საკასაციო ინსტანციის სასამართლო, სადაც შესაძლებელი იყო ნებისმიერი ქვემდგომი სასამართლო ორგანოების მიერ მიღებული გადაწყვეტილებების გასაჩივრება. ასე რომ უზენაესი სასამართლოს შექმნით, სენატის შექმნით საქართველოში საფუძველი ჩაეყარა სასამართლო რეფორმას, მტკიცე, ასე ვთქვათ, რეფორმას და ასევე უზრუნველყოფილი იქნა ამით სასამართლოს დამოუკიდებლობის პრინციპის განხორციელება, ვინაიდან სანამ უზენაესი სასამართლოს სენატი შეიქმნებოდა, მანამდე გარკვეული საჩივრები შედიოდა საქართველოს დამფუძნებელ კრებაში, რაც, რა თქმა უნდა, მიუღებელი იყო ხელისუფლების დანაწილების პრინციპისათვის. ასე რომ 1918-21 წლების პოლიტიკური ხელმძღვანელები სასამართლოს რეფორმას და სასამართლოს დამოუკიდებლობას განსაკუთრებულ ყურადღებას უთმობდნენ. რა თქმა უნდა, აი ამ რეფორმის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი არის 1921 წლის კონსტიტუციის, ასე ვთქვათ, სტრუქტურა, მისი უფლებამოსილება და ზოგადად მისი იურიდიული ბუნება. 1918 წლის 6 ივნისს საქართველოს ეროვნულმა საბჭომ შექმნა საკონსტიტუციო კომისია, ანუ დამოუკიდებლობის გამოცხადებიდან რამდენიმე დღეში შეიქმნა ეს კომისია. ეს თავისთავად მეტყველებს იმაზე, რომ პირველ რესპუბლიკაში აცნობიერებდნენ არამხოლოდ სასამართლო რეფორმის აუცილებლობას, არამედ კონსტიტუციის არსებობის აუცილებლობას, რომ კონსტიტუციის გარეშე დემოკრატიული სახელმწიფოს ნორმალური არსებობა შეუძლებელი იყო და კონსტიტუციის გარეშე სახელმწიფო იქნებოდა ქაოტურ მდგომარეობაში. სწორედ აი ამ დღიდან საკონსტიტუციო კომისიის წევრები, ანუ სულ 15 წევრისაგან შედგება, წევრებმა შეისწავლეს საზღვარგარეთის ქვეყნების კონსტიტუციური სისტემები, ზოგიერთმა მათგანმა კონსტიტუციურ იდეას და პრინციპებს ნაშრომებიც კი მიუძღვნა, მაგალითად
საქართველოს მთავრობის თავმჯდომარემ ნოე ჟორდანიამ გამოსცა წიგნი საქართველოს სოციალ-დემოკრატია და სახელმწიფოს ორგანიზაცია, სადაც ის მსჯელობს მომავალი კონსტიტუციის სტრუქტურის და მისი შინაარსის შესახებ. ასევე აღსანიშნავია მაგალითად იუსტიციის მინისტრის რაჟდენ არსენიძის მიერ გამოცემული ნაშრომი დემოკრატიული რესპუბლიკა, მისი იქ მოცემული ძალიან ბევრი კონსტიტუციური იდეა თუ პრინციპი ასახული იქნა საქართველოს მომავალ კონსტიტუციაში. ასე რომ 1921 წლებში საქართველოს სახელმწიფო კომისია თეორიულად მომზადებული იყო იმისათვის, რომ კონსტიტუციის პროექტზე დაიწყო, ასე ვთქვათ, მუშაობა. გარდა ამისა, აღსანიშნავია ის გარემოება, რომ 18 წლიდან 21 წლამდე ითარგმნა ზოგიერთი ევროპული ქვეყნის კონსტიტუცია, რომლებიც შემდგომ საფუძვლად დაედო 1921 წლის კონსტიტუციას. განსაკუთრებით აღსანიშნავი არის ბელგიის 1891, საფრანგეთის 1875 წლის, ასევე შვეიცარიის 1874 წლის კონსტიტუციები და ბოლოს 1920 წლის გერმანიის, ეგრეთ წოდებული ვაიმარის და ჩეხოსლოვაკიის კონსტიტუციები. აი ამ კონსტიტუციებიდან აღებულ იქნა ფუნდამენტური პრინციპები საქართველოს მომავალი კონსტიტუციისათვის. ნოე ჟორდანია თავიდანვე აღნიშნავდა, რომ მართველობის ფორმის მხრივ საქართველოს კონსტიტუციას არ უნდა აეღო რომელიმე ერთი ქვეყნის მაგალითი, არ უნდა ყოფილიყო ერთი კონკრეტული სახელმწიფოს კონსტიტუციის დუბლიკატი, რაც რა თქმა უნდა მომავალში საქართველოს სახელმწიფოს არ გამოადგებოდა. მან ასეთი რამ თქვა ერთ-ერთ სტომაზე, რომ სხვის ტანზე გამოჭრილი ტანისამოსი ჩვენ არ გამოგვადგებაო. აქედან გამომდინარე მიღებული იქნა გადაწყვეტილება, რომ საქართველოში შეექმნათ შერეული ტიპის მართველობის სისტემა და კონსტიტუციაც სწორედ უნდა ყოფილიყო სხვა ევროპული ქვეყნების კონსტიტუციების სინთეზირებული, ასე ვთქვათ, ვარიანტი. ეს ყველაფერი, ეს ამოცანა, ეს მიზანი, რომელიც საკონსტიტუციო კომისიამ დაისახა 1918 წელს, პირნახლად იქნა შესრულებული, ვინაიდან 21 წელს ჩვენ უკვე მივიღეთ ისეთი კონსტიტუცია, რომელიც არც ერთი ქვეყნის კონსტიტუციის ანალოგს არ წარმოადგენდა. Ну, რა თქმა უნდა, კონსტიტუციას სჭირდებოდა ლეგიტიმაცია თვითონ საკონსტიტუციო კომისიის მუშაობას. ევროპული საბჭო მაინც ასე თუ ისე არ იყო ბოლომდე ლეგიტიმური, ანუ იმ თვალსაზრისით, რომ ის არ გახლდათ ხალხის მიერ არჩეული სახელმწიფო ორგანო. აქედან გამომდინარე გადაწყდა, რომ 1919 წლის თებერვალში არჩეული ყოფილიყო პირდაპირი წესით საქართველოს დამფუძნებელი კრება, რომელიც ლეგიტიმაციას შეძენდა კონსტიტუციური რეფორმების პროცესს საქართველოში და მართლაც 1919 წლის 12 მარტს გაიხსნა საქართველოს დამფუძნებელი კრება, რომელმაც დაასრულა კონსტიტუციის პროექტზე მუშაობა 1921 წლის 21 თებერვალს. მანამდე 20 წლის მაისში უკვე გამოიცა კონსტიტუციის პროექტი თბილისში, მაისში და მეორე უკვე ივნისში. საგულისხმოა ის ფაქტი, რომ ამ კონსტიტუციის პროექტს უცხოელებიც გაეცნენ. მაგალითად, 20 წელს ჩამოვიდა საქართველოში სოციალ-დემოკრატიის აღიარებული ლიდერი კარლ კაუცკი, რომელსაც აქვს ძალიან საინტერესო სტატია საქართველოს პირველი კონსტიტუციის პროექტთან დაკავშირებით და მისი მოსაზრებები მაშინ იქნა გათვალისწინებული საკონსტიტუციო კომისიის მიერ. და ასევე აღსანიშნავია ინგლისის საგარეო საქმეთა მინისტრი რამზეი მაკდონალდი, რომელიც მაშინ ასევე იმყოფებოდა თბილისში დიპლომატიური მისიით, რომელმაც წაიკითხა
კონსტიტუციის პროექტი გაეცნო მას და დადებითი რეცენზია გამოაქვეყნა ინგლისურ ენაზე, უკვე ინგლისში, სადაც ის ამბობს, რომ საქართველოს პირველი კონსტიტუცია არის უაღრესად დემოკრატიული და პროგრესული დოკუმენტი. მე მინდა ასევე აღნიშნო ერთ-ერთი უცხოელის, რომ შემთხვევაში რუსი მეცნიერის, ბორიშაცკის სტატია, 8 სტატია გამოსცა მან გაზეთ სლოვოში, სადაც ის მაღალ შეფასებას აძლევს კონსტიტუციის პროექტს და თვლის, რომ საქართველომ ქართველმა ერმა შეძლო მაღალი პოლიტიკური და სამართლებრივი დონის დოკუმენტის ჩამოყალიბება. რაც შეეხება თანამედროვე უცხოელ მკვლევარებს, მაგალითად მინდა აღნიშნო გერმანელი პროფესორი პეტერ ჰებერლე, რომელიც გახავთ ასევე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის საპატიო დოქტორი და საქართველოს საკონსტიტუციო რეფორმების კონსულტანტი, ის მიუთითებს, რომ 1921 წლის კონსტიტუცია შეიცავს ძალიან ბევრ სენსაციურ ნორმას, რომლის მსგავსი პრინციპები თუ ნორმები ჩვენ მეოცე საუკუნის 20-იანი წლების ევროპულ კონსტიტუციებში არ გვხვდება. და ასევე ბოლოს მინდა აღნიშნო გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრის ჰანს დიტრიხ გენშერის სიტყვები 21 წლის კონსტიტუციაზე, რასაც ამბობს, რომ 21 წლის პირველი კონსტიტუცია საქართველოსი იმ დროისათვის აღიარებდა ისეთ ფუნდამენტურ პრინციპებს, რომელსაც თანამედროვე ევროპა ეყრდნობა. საქართველოს პირველი კონსტიტუცია შინაარსობრივი თვალსაზრისით ძალიან საინტერესოა, ვინაიდან ის შეიცავს კონსტიტუციონალიზმის ფუნდამენტურ, ასე ვთქვათ, პრინციპებს, ინსტიტუციებს, რომლის გარეშე თანამედროვე პოლიტიკური სისტემა, სახელმწიფოებრივი წყობილება წარმოუდგენელია. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი იყო საკონსტიტუციო კომისიის წინაშე მართველობის ფორმის საკითხი. რომელი სისტემა უნდა შენარჩუნებულიყო საქართველოში? ან შემოეღოთ მონარქიული, ანუ კონსტიტუციური მონარქია, თუ, რა თქმა უნდა, რესპუბლიკა. სოციალ-დემოკრატებისათვის აბსოლუტურად მიუღებელი იყო მონარქიული წყობილება. მაგალითად, აკაკი ჩხენკელი, ერთ-ერთ ცდომაზეს გახდა საგარეო საქმეთა მინისტრი საქართველოში, ამბობდა, რომ პრეზიდენტი და მონარქი ერთი და იგივეა, მათ შორის არავითარი განსხვავება არ არსებობს. აიქიდან გამომდინარე, მონარქიული წყობილება უარყოფილ იქნა და შესაბამისად კონსტიტუციაში ჩაიწერა ესეთი მუხლი ნორმა, რომლის მიხედვით მართვაგამგეობის რესპუბლიკური ფორმის შეცვლა ან გაუქმება დაუშვებელია. ეს ნორმა კონსტიტუციაში აისახა საფრანგეთის მაგალითიდან. 1884 წელს საფრანგეთში იქნა მიღებული გადაწყვეტილება, რომლის ძალითაც რესპუბლიკა, როგორც მართველობის უცვლელი ფორმა დამკვიდრდა და ასევე იგივე პრინციპი მოქმედებდა პორტუგალიაში 1911 წლის რესპუბლიკური კონსტიტუციით. ეს საკითხი გადაწყდა, რომ საქართველო უნდა ყოფილიყო რესპუბლიკური დემოკრატიული სახელმწიფო. თუმცა საკონსტიტუციო კომისიის წინაშე არანაკლებ მნიშვნელოვანი საკითხები იყო დღის წესრიგში წარმოდგენილი. პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ ძალიან, ასე ვთქვათ, ცხარე დებატები გამოიწვია პრეზიდენტის თანამდებობის საკითხმა. აქაც მოსაზრებები ორად გაიყო. პირველი მოსაზრების მიხედვით, რომლის უკან იდგა სოციალ-დემოკრატები, ჩვენ არ გვჭირდება პრეზიდენტი, პრეზიდენტის თანამდებობა კოლეგიალური მართველობისათვის მიუღებელია, პრეზიდენტი იგივე, ასე ვთქვათ, მონარქია, ის უარგისია და, ასე ვთქვათ, მისი ცერემონიალური, ასე ვთქვათ, სისტემა ძალიან დიდ ხარჯებთან იქნებოდა დაკავშირებული. თუმცა ეროვნულ დემოკრატები საპირისპირო მოსაზრებას ავითარებდნენ. მათი აზრით, პრეზიდენტის თანამდებობა უნდა ყოფილიყო შემოღებული, აუცილებელი იყო პრეზიდენტის არსებობა, როგორც ნეიტრალური პოლიტიკური ფიგურისა სახელმწიფო ხელისუფლების ნორმალური ჰარმონიზირებული, ასე ვთქვათ, არსებობისათვის. და მათ 1920 წლის ბოლოს საკონსტიტუციო კომისიაში წარმოადგინეს კონსტიტუციის პროექტის ცვლილებების პაკეტი, რომლის თანახმად გათვალისწინებული იყო პრეზიდენტის თანამდებობა.
თუმცა სოციალ-დემოკრატების ასე ვთქვათ პოზიციამ ამჯერად გაიმარჯვა და პრეზიდენტის თანამდებობა უარყოფილ იქნა საბოლოოდ. პრეზიდენტის თანამდებობა არ შეესაბამება კოლეგიალურ მართველობას, საპარლამენტო ასე ვთქვათ რეჟიმს. შეიძლება პრეზიდენტმა დახიოს კონსტიტუცია და ხალხს მონარქად მოევლინოს. ესეთი მსგავსი მაგალითი იყო მე-18 საუკუნის ბოლოს საფრანგეთში და აი სწორედ ამ მაგალითის განმეორება არ სულდათ საქართველოში. ასევე აღსანიშნავია ეს გარემოება, რომ სახელმწიფო ხელისუფლების პოლიტიკურ სისტემაში დომინირებული ადგილი უჭირავს საქართველოს პარლამენტს. პარლამენტი უნდა ყოფილიყო უზენაესი ორგანო და იქ, სადაც პარლამენტის სუვერენული ორგანოა, უზენაესი ორგანოა, არ შეიძლება არსებობდეს ერთპიროვნული ლიდერი პრეზიდენტის სახით. შესაბამისად, ვინაიდან უარყოფილი იქნა პრეზიდენტის თანამდებობა, უარყოფილი იქნა ვეტო, რომელიც შეაკავებდა პარლამენტს პრეზიდენტის მხრიდან. მათი სოციალ-დემოკრატების მოსაზრების მიხედვით, არ შეიძლება პარლამენტს კონტროლიორი ყავდეს. პარლამენტის კონტროლიორი მხოლოდ ხალხია და არა პრეზიდენტი. აქედან გამომდინარე, სწორედ საქართველოში გაბატონდა მე-18 საუკუნეების ევროპული, ასე ვთქვათ, იდეა პარლამენტის უზენაესობის შესახებ. ასევე უარყოფილ იქნა ჩვენთვის ძალიან კარგად ცნობილი საკონსტიტუციო კონტროლის ინსტიტუტი, რომელიც მიზნად ისახავს სამართლებრივი აქტების გაუქმებას, რომელიც ეწინააღმდეგება კონსტიტუციას. აქაც ასეთი მოსაზრება გამოითქვა, რომ არ შეიძლება პარლამენტი აკონტროლოს სხვა რომელიმე ორგანო, მათ შორის სასამართლო ხელისუფლებამ. საქართველოს პარლამენტს არცერთი ორგანო არ აკონტროლებს, მას არ სჭირდება კონტროლიორი, ის არის უშეცდომო ორგანო. უნდა ითქვას, რომ საქართველოს პირველი კონსტიტუცია ძალიან დიდ ყურადღებას უთმობს მართველობის ფორმის გარდა, ასევე ადამიანის ძირითად უფლებებსა და თავისუფლებებს. სულ კონსტიტუციაში ამ უფლებებს ეხება 5 თავი. ამ მხრივაც პირველი რესპუბლიკის კონსტიტუცია წარმოადგენს გამონაკლის სხვა ქვეყნების კონსტიტუციებისაგან, ვინაიდან ასე ფართოდ არცერთ ევროპულ კონსტიტუციაში ადამიანის უფლებები და ძირითადი თავისუფლებები არ არის წარმოდგენილი. მაგალითად, კონსტიტუციაში ცალკე თავი ეთმობა პირად უფლებებს, ცალკე თავი ეთმობა სოციალ-ეკონომიკურ უფლებებს, ცალკე თავი ეთმობა ასევე სკოლას და განათლებას, ეროვნულ უმცირესობებს, ცალკე თავად არის წარმოდგენილი მოხელეთა ძირითადი უფლებები და თავისუფლებები. ესე რომ შეიძლება ითქვას, რომ საქართველოს პირველი კონსტიტუცია იყო აბსოლუტურად ლიბერალური კონსტიტუცია, ლიბერალური კონსტიტუციონალიზმის პრინციპებს ეფუძნებოდა. დღემდე არის საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ ეს კონსტიტუცია ძალაშია და მისი გაუქმება არ მომხდარა 1921 წლის მარტში, როდესაც 17 მარტს და ბათუმში დამფუძნებელი კრების უკანასკნელი სხდომა, ასე ვთქვათ, ჩატარდა. აი ამ მოსაზრებას ამყარებს ასევე 1991 წლის 9 აპრილის დამოუკიდებლობის აქტი, სადაც მნიშვნელოვანი ჩანაწერია, რომ 1921 წლის კონსტიტუცია ძალაშია და ის მოქმედებს ქვეყნის მთელს ტერიტორიაზე. რა თქმა უნდა, ჩვენი მოსაზრებით 21 წლის კონსტიტუცია დღეს არ მოქმედებს, ის არ არის იურიდიული ძალმოსილების, ვინაიდან მისი იურიდიული ძალმოსილება დასრულდა 1995 წლის 24 აგვისტოს, როდესაც საქართველოს პარლამენტმა მიიღო საქართველოს რიგით მეორე კონსტიტუცია, რომლის პრეამბულის მიხედვით
მოქმედი კონსტიტუცია დაეფუძნა 1921 წლის კონსტიტუციის ძირითად პრინციპებს. 90-იანი წლებიდან დღემდე ყველა ხელისუფლება ცდილობს დღესაც, რომ თავისი ხელისუფლების ლეგიტიმაცია მოახდინოს 21 წლის კონსტიტუციის საფუძველზე. მაგალითად, 91 წელს ზვიად გამსახურდია შექმნა საკონსტიტუციო კომისია, რომელსაც დაავალა 1921 წლის კონსტიტუციის პრინციპების საფუძველზე საქართველოს ახალი კონსტიტუციის ჩამოყალიბება, თუმცა ამ კომისიამ თქვენთვის კარგად ცნობილი მიზეზების გამო, ეგრეთ წოდებული სამხედრო გადატრიალების გამო, ასე ვთქვათ, ვერ იმუშავა და მან პროექტი ვერ ჩამოაყალიბა. უკვე 1992 წლის 21 თებერვალს ეგრეთ წოდებულმა სამხედრო საბჭომ, რომელმაც მთელი სახელმწიფოებრივი ძალაუფლება ხელში აიღო სამხედრო პუტჩის გადატრიალების შემდგომ, აღადგინა პირველი კონსტიტუცია. ამით შევარდნაძის ხელისუფლება სურდა თავისი ხელისუფლების, ბჭყალებში ხელისუფლების ლეგიტიმაცია მოეხდინა. რა თქმა უნდა, ეს იყო ფორმალური აღდგენა, ვინაიდან სამხედრო საბჭოს ამის არც ლეგიტიმური, არც ისტორიული, არც მორალური უფლება არ გააჩნდა. 1992 წლის 6 ნოემბერს საქართველოს პარლამენტმა, რომელსაც მაშინ ედუარდ შევარდნაძე ხელმძღვანელობდა, მიიღო კანონი სახელმწიფო ხელისუფლების შესახებ, რომლის პრეამბულაში პირდაპირ ჩაიწერა, რომ საქართველოს მომავალი კონსტიტუცია დაეფუძნებოდა 1921 წლის კონსტიტუციის ძირითად პრინციპებს. შემდგომ უკვე 93 წელს პარლამენტმა შექმნა საკონსტიტუციო კომისია 118 წევრის შემადგენლობით, რომლის თავმჯდომარე იყო სახელმწიფო მეთაური ედუარდ შევარდნაძე, და პარლამენტმა კომისიას დაავალა საქართველოს კონსტიტუციის 21 წლის, უკაცრავად 21 წლის კონსტიტუციის რედაქციის, ახალი რედაქციის ჩამოყალიბება. თუმცა რამდენიმე დღეში ეს ინიციატივა უარყოფილ იქნა და პარლამენტმა ახალი კონსტიტუციის პროექტზე დაიწყო მუშაობა. 95 წლის 24 აგვისტოს პარლამენტმა კონსტიტუციის პროექტი დაამტკიცა და ამ პრეამბულაში კონსტიტუციაში ჩაიწერა, რომ მოქმედი კონსტიტუცია ეფუძნება საქართველოს 1921 წლის კონსტიტუციას. 2010 წელს განხორციელდა კონსტიტუციური ცვლილებები საქართველოში. ეს ცვლილებები შეეხო საქართველოს მოქმედი კონსტიტუციის პრეამბულას, რომლის მიხედვით მოქმედი კონსტიტუცია ემყარება საქართველოს 1921 წლის კონსტიტუციის სამართალ მემკვიდრეობითობას. აი ეს მაგალითები ნათლად მეტყველებს იმაზე, რომ 90-იანი წლებიდან მოყოლებული ყველა ხელისუფლება ცდილობს, რომ 21 წლის კონსტიტუციის საფუძველზე იმოქმედოს და ეს კონსტიტუცია იყოს მისი ხელისუფლების ლეგიტიმაციის უმთავრესი წყარო. შეიძლება ითქვას, რომ თანამედროვე ქართული სახელმწიფო წარმოადგენს საქართველოს პირველი რესპუბლიკის სამართალ მემკვიდრეს. ამას აღიარებს 95 წლის 24 აგვისტოს კონსტიტუცია.